ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ვიბრძვით ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის, იმისათვის, რომ ვიბრძვით ჩვენი შვილების თავისუფლებისთვის და იმისათვის, რომ ვიბრძვით ღირსების შენარჩუნებისთვის. დიახაც, როგორც არასოდეს პირველ რიგში, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, გულამთებულო პატრიოტებო და ტელემაყურებლებო, ვინც ახლა თვალყურს გვადევნეთ აქ რუსთავის ციხესთან შეკრებილ საზოგადოებას. პირველ რიგში ზრუნვა მითქვამს ადრე და გავიმეორებ. პირველ რიგში ზრუნვა მიხეილ სააკაშვილს კი არ შეირდება, როგორც ქვეყნის მესამე პრეზიდენტს. ალალად ასე ვფიქრობ და ასე ვამბობ. თუ კი რამე სჭირდება, ზრუნვა სჭირდება ამ ქვეყნის მომავალს და ამ ქვეყნის ღირსების შენარჩუნებას. დიახაც, და ჩვენი ღირსების დაცვა და ამ ქვეყნის მომავალზე ზრუნვა არის, სწორედ რომ ამ ქვეყანაში თანამედროვე სახელმწიფოს მართლაც შეიძლება ეს ვიღაცა ყურს, ვიღაცას ყურს ჭრიდეს, მაგრამ გულის სიღრმეში იმანაც კი იცის, აი ქართული ოცნების გულამთებულმა აქტივისტმაც კი იცის, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი იყო თანამედროვე ქართული სახელმწიფოს ამშენებელი მართლაც, რომლის ხელშიც და რომლის მართველობის პირობებშიც მოდერნიზდა სახელმწიფო. და სანამ მიხეილ სააკაშვილი დატყვევებული ყავს რეჟიმს ციხეში, თითოეული ღირსება შენარჩუნებული საქართველოს მოქალაქის ვალი არის, რომ ეს ყველაფერი აღარ გრძელდებოდეს და რაც შეიძლება სწრაფად და მალე ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი იყოს თავისუფალი, ხახტო? იმიტომ რომ პირველ რიგში ვიმეორებ, ეს ჭირდება ამ ქვეყნის მომავალს და საქართველოს მოსახლეობას და მშვიდობიან ქვეყნის განვითარებას. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა გაუძლებს. მიხეილ სააკაშვილი იქნება ფიზიკურად დაცული. მიხეილ სააკაშვილმა განგებ გადადგა ის ნაბიჯი, რომელიც გადადგა. რომ არა გულანთებული ქართველი, რომ არა ის ამოცანები, რომელიც 100,000-ობით საქართველოს მოქალაქეს აქვს, რომ ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანა იხილოს საქართველო სახელმწიფო დიდი ევროპული ოჯახის რიგებში, მიხეილ სააკაშვილი ამ ნაბიჯს არ გადადგამთ, მეწმუნეთ, ხომ მეთანხმებით? ამიტომ ახლა ხშირად მესმის, ძალიან გულახდილად მინდა გითხრათ, Facebook პოსტებსაც ვკითხულობ ალაგალად, რომ იცით, მიხეილ სააკაშვილის პატიმრობა, მიხეილ სააკაშვილის აი ამ პატარა ბავშვებისთვის არის ეს ბრძოლა, ხახდო? აი ამ პატარა თაობისთვის იბრძვის თითოეული ჩვენგანი და პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილი. ნამდვილად ასე არის. და გული წყდება, არ დაგიმალავთ, იცით? ნაციონალური მოძრაობის, მათ შორის მცირე ნაწილი ძალიან ამბობს, რომ იცით რა, არჩევნებს აზრი არ აქვსო. არჩევნებში მონაწილეობას რა მნიშვნელობა აქვსო? და ამავე დროს საუბრობს მიხეილ სააკაშვილის ციხიდან გათავისუფლებაზე. პირდაპირ გეუბნებით, მოურიდებლად, ერთი მეორესთან არის მჭიდროდ დაკავშირებული. 30 ოქტომბერი არის ძალიან ბევრი რამის განსაზღვრელი, ხახტო? 30 ოქტომბერს გადაწყდება ეს ქვეყანა სახელმწიფო სახით გააგრძელებს განვითარებას, თუ ვიქცევით მართლა რუსეთის ფედერაციის უკანა ეზოდ. 30 ოქტომბერს გადაწყდება მიხეილ სააკაშვილი მრავალი წელი იქნება იქ, სადაც ახლა არის, და ბევრი ჩვენგანი კიდევ იქ ვიქნებით, თუ იქ აღარ იქნება. ხო და მაშინ ჩვენ გადავწყვიტოთ 30 ოქტომბერს გვიწევს და გვიღის ბრძოლა თუ არ გვიღის? ეს არის სიმართლე. 30 ოქტომბრამდე, 2 ოქტომბერს გულანთებულმა 100,000-ობით ქართველმა ოპოზიციის წარმომადგენლებმა სხვადასხვა პარტიის იბრძოლეს უთანასწორო ბრძოლაში და მიუხედავად ძალადობისა, მიუხედავად ბუქარისა, შანტაჟისა, რა არ გააკეთეს, აღარ ჩამოთვლი, გაიმარჯვეს ბევრ ქალაქში, ხახნო? გაიმარჯვეს და ბევრი დარწმუნდა, რომ თითეულ ხმასაც აქვს მნიშვნელობა, ხო? ქართულ ოცნებას ჰქონდა ერთადერთი სული და იმედი, რომ მეორე ტურებში ჩვენ მონაწილეობა არ მიგვეღო. ეს იყო მათი ბროლის ოცნება. თუნდაც დღეს, ძვირფასო მეგობრებო, რაც მათ რუსთავში ჩაიდინეს,
რომ დათო კირკიტაძის შტაბს დაესხნენ თავს. ეს ხო ყველამ დაინახა უკვე და მთელი საერთაშორისო საზოგადოება საქმეს კურსში და რატო აკეთებენ ამას? რიტორიკული კითხვა რო დავსვათ, რატო ძალადობენ ყოველდღე? რატო დადის გაცეცხლებული ბატონი ღარიბაშვილი ქალაქი და ქალაქში ყოველ დღე და რატომ გუწევლის დანარჩენ საქართველოს? იმიტომ რომ ის არის კარგად ინფორმირებული, რომ გამორიცხულია 30 ოქტომბერს. თუ კი ჩვენ ძალიან მყარად და მაგრად დავდგებით, აი ისევე როგორებს ვიყავით და ვარ თელი ამ წლების განმავლობაში, გამარჯვებას უბრალოდ ვერ მოიპოვებს ვერანაირი ხრიკებით. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ოპოზიცია, როგორც არასოდეს არის გაერთიანებული, შეგახსენებთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, არ არის აუცილებელი ყველა ოპოზიციური პარტიის ხარდაჭერს გული და არ ვიცი ზედა მთვარე ამოგდიოდეს სხვა ოპოზიციური პარტიის ლიდერებზე და პირიქით. მაგრამ ტრადიციულად, აბა გაიხსენეთ, ყოველთვის ხელისუფლება დამარცხებულა კოალიციური ერთობით. და ჩვენ ეს შევძელით რუსთავში, თელავში, თბილისში, ბათუმში და სხვაგან და სხვაგან. ეს არის მნიშვნელოვანი, ხახნო? ჩვენ თუ იმის გაკვევას დავიწყებთ, ვინ მოგწონს და ვინ არ მოგწონს პირდაპირ გეუბნებით. მიხეილ სააკაშვილი, დიდი ხანი იქნება იქ სამწუხაროდ ამ რეჟიმის მსხვერპლი და მრავალი თქვენგანი და ჩვენგანი იქნება, იმიტომ რომ ეს არის რეჟიმი და რეჟიმს ამარცხებს მხოლოდ და მხოლოდ ერთობა, გულათებულობა, პატრიოტიზმი და არა წუწუნი, არა იმის თქმა, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს, არა იმის თქმას, რომ იცით რა, 30 ოქტომბერს ბრძოლას რა აზრი აქვსო? როგორ არა აქვს ხახნო აზრი? მიხეილ სააკაშვილი, ადრე თუ გვიან, აი როგორც თქვენ გიყურებთ, ისე ვარ დაწმუნებული, თუ კი რამეში ეჭვი არ მეპარება, დატოვებს ამ უკანონო პატიმრობას და საპატიმროს. მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ადრე დატოვოს, ვიდრე გვიან. და თუ კი ადრე გვინდა რომ დატოვოს, ვიდრე გვიან. და თუ კი ადრე გვინდა რომ უამრავი ემიგრანტი, რომელიც ამ ქვეყნიდან გააქცია ბიძინა ივანიშვილმა, იმიტომ რომ სხვა გზა არ დაუტოვა და საერთო საბადებლის საშონელად გაეშურა სხვადასხვა ქვეყნებში ბედის ანაბარად, დიახაც, თუ კი მალე გვინდა რომ პენსიონერს ჰქონდეს ღირსეული უზრუნველი ცხოვრება, თუ კი მალე გვინდა რომ ჩვენი ოჯახის წევრი სტუდენტი, როგორც კი დაამთავრებს სასწავლებელს უმაღლეს, არ ფიქრობდეს ამ ქვეყნიდან გაქცევაზე, თუ კი მალე გვინდა რომ უბრალოდ სიცოცხლე და ცხოვრება გიხაროდეს ამ ქვეყანაში და მომღიმარ ადამიანებს ჩვენ ხედავდეთ ჩვენს გარშემო, რისი სერიოზული ნაკლებობაც არის, ხომ? ქვეყანაში ყოველ დღე ჩვენ დავდივარ და უამრავ ადამიანს ხვდებით ქუჩებში. ადამიანებს უწევთ ბრძოლა არსებობისთვის. და ადამიანები უკვე ხვდებიან, რომ იცით რა, ერთადერთი გამოსავალი არის ცვლილებებში. და არ დაგიმალავთ, როგორც ხიჭვი გულში, ისე მერჭობა. აი გულანთებული ადამიანი ვარ მე ისევე როგორც თქვენ. როგორც ხიჭვი გულში, ისე მენტობა მერჭობა, როდესაც ვკითხულობ და ვიგებ რომ 30 ოქტომბერს არჩევნებში მონაწილეობას აზრი არ აქვს, მაშინ სულელი გამოდივარ მე, ხო? ანუ ამბრავი ის ადამიანი, ვინც იბრძოლა. რა ხდება სამეგრელოში, ხო ხედავთ? ჩვენი თანამებრძოლების თავდადებამ აიძულა ხელისუფლება, რომ ეგიარებია, რომ წააგეს სამეგრელოში, წააგეს ყველაფერი, რაც კი შესაძლებელი იყო. და რას აკეთებენ ახლა? დადიან და ხელკუმბარებს უდებენ ყოფილ პოლიციელებს. მაგრამ ჩვენმა უდრეკმა ბრძოლამ ისიც გამოიტანა, ის შედეგიც მოიტანა, რომ მოქმედი პოლიციელები ტოვებენ თანამდებობებს, იმიტომ რომ აღარავის სიამოვნებს მათ რიგებში ყოფნა და ძიმე დავალებების დანაშაულებრივის შესრულება. და მეწმუნეთ, უამრავი პოლიციელია კიდევ, ვისაც თვალი უჭირავს თქვენზე და თქვენ ეიმედებით, ჩვენ ვეიმედებით. და იქ ქართული ოცნება ეუბნება, რომ ისინი ეხა ადრე თუ გვიან დაიღლებიან. და მე რა რომ უკანონო დავალებას გაძლევ, შეასრულე, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს.
მათ შორის საჯარო მოხელეები, ყველა არამარტო პოლიციელები, ჩვენს იმედად არიან. ტყვეობიდან ყავს გასათავისუფლებელი ბევრი პოლიციელი, ხახლო მოქმედი. ბრძოლა ჩვენ გვიწევს ორი კამპანიის წარმოებით. ან ამას გავიგებთ, ან ამას ვერ გავიგებთ. ერთი კამპანია არის მიხეილ სააკაშვილის. დახსნა სწრაფად ციხიდან და მეორე კამპანია არის საარჩევნო კამპანია. ერთი მეორესთან მჭიდროდ არის დაკავშირებული. ბოლო-ბოლო ძვირფასი არ ვიცი ჩვენს თანამოქალაქეებს, ვინც ქართული ოცნების აქტივისტებს წარმოადგენენ. ნუ თუ უბრალოდ ყველაფერს რო თავი დავანებოთ. გადავდოთ პოლიტიკური მართსაჯულება, რაც როგორ ჩანს, ბევრს ახარებს, ვინც ქართულ ოცნებას ასე თქვა ხარც უჭერს, პარტიული აქტივისტები ყავს ხელმძღვანელობაში. უბრალოდ არ მოგბეზდათ, არ დაიღალეთ ამ ერთფეროვნებით, ამ არადინამიური ცხოვრებით, ამ უგემოვნებით, რასაც ადგილი აქვს ყოველდღიურად, არანაირი ტემპი, არანაირი ცხოვრების ხალისი, რომ ხვალ შეიძლება დაიძინო და ზეგ უკეთეს თბილისში, რუსთავში და აშენაშე გაიღვიძო. ჩვენ ყველანი, როდესაც ბატონი თქვენი პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი ჩვენ დანარჩენ საქართველოს წევლის, ის გაითვალისწინეთ, რომ ამ გამურულ ქვაბში ყველა ერთად ვიხარშებით. და გარდაუვალია, ქართული ოცნება არის შემოკარგებული, უკვე დამარცხებული. ქართული ოცნება არის უფრო მეცაც გეტყვით, მორალურად განადგურებული. მიხეილ სააკაშვილი მორალურად უკვე გამარჯვებული არის. მან მორალური ბრძოლა მოიგო. მოიგო და მორალური გამარჯვების გარეშე პოლიტიკური გამარჯვება ვერასოდეს ვერ მოვა. პირველი ეტაპი გამარჯვები დასრულდა და მეორე ეტაპი ახლა ჩვენზეა დამოკიდებული. ვინ უნდა გაგვიყალბოს? როგორ უნდა გაგვიყალბოს? ვინ უნდა იკადროს? გააყალბეს ბევრი ოლქი, მათ შორის მოგებულ ოლქებში. მაგრამ არ ეყოთ, ხო დაინახეთ? ამიტომ ახლა უნდა კიდევ მეტად მოვიკრიფოთ ძალები და იცით, რასაც ვაკეთებთ და დასამალი არ არის. იქ სადაც მეორე ტურები საქართველოს მასშტაბით არ ტარდება, მთელი ჩვენი ადამიანური რესურსი, გამოცდილი კვალიფიციური კომისიის წევრები და დამკვირვებლები, ხო, გამაგრებენ საარჩევნო უბნებს იმ ქალაქებში, სადაც მეორე ტურები იმართება. ეს ძალიან დიდი ძალაა. ეს იცის ქართულმა ოცნებამ, რომ ამას ვაკეთებთ და ის იცის, რომ შესაბამისად უბრალოდ ის, რაც პირველ ტურში გააკეთეს, ვეღარ გააკეთებენ. მაგრამ გაცილებით უნდა მეტი მოვინდომოთ, ხახლო? ჩავთვალოთ, ვიცოდეთ, რომ გამარჯვება მოპოვებული უბრალოდ ამას შეიძლება გაფორმება და ხმების დაცვა და 30 ოქტომბერს თუ ამ ხელისუფლებას და ამ რეჟიმს მართლაც ხელი წაუწდება, ეს ყველაფერი არ დარჩება შეუმჩნეველი არავისთვის, მათ შორის საერთაშორისო საზოგადოებისთვის, რომელთაც ძალიან მჭიდროდ ვეთანამშრომლებით ჩვენ. მაგრამ სალიკდეებივით უნდა ვიდგეთ საარჩევნო უბნებზე, მეგობრებო. მე შეგნებულად ეხლა არ ვცდილობ, რომ პათეტიკური სიტყვა ვთქვა, ახლა მე მირჩევნია, რომ ახლა რა თქმა უნდა თითოეულ გადაუწყვეტელ ამორჩეველზე ვიმუშავო თქვენთან ერთად. რამე თუ ვიცი 30 ოქტომბრის მნიშვნელობა? ის ხალხი, რომელიც თავისუფლების მოედანზე შეიკრიბა არნახული რაოდენობის, ვინ იყო ის ხალხი? ვინ დგას იმ ხალხის უკან? კიდევ მინიმუმ ორი იმდენი ადამიანი. და ქართულმა ოცნებამ უნდა იცოდეს, რომ თუ კი კვლავ ეცდება გააკეთოს ის, რასაც აკეთებს წლების განმავლობაში, ის რაოდენობა, რომელიც თავისუფლების მოედანზე შევიკრიბეთ, სანატრებელი ექნება ქართულ ოცნებას. მაგრამ 30 ოქტომბერი, მე ყველამს მინდა გითხრათ, ხახლო, ჩემი ადამიანური, პოლიტიკური და მოქალაქრეობრივი ვალდებულებაა პირდაპირ გეუბნებით. სანამ ადამიანი ქვეყნის მესამე პრეზიდენტი აქ არის, სადაც ვიყავი და წაკანით გვრძნობ ახლა ის რაც გრძნობს შიგნით, კანით გრძნობ რა ემოციები ამ ადამიანს განსაკუთრებით მიხეილ სააკაშვილს ახლა ეუფრება, ხო? ეს არის ძალიან რთული, პარალელურად შიმშილობდე, ხახლო? მაგრამ ეხლა თუ კი ჩვენ ერთმანეთს არ გაუფრთხილდებით,
იმ გამარჯვებას, რომელიც ხელის გაწმენდის მანძილზეა, უბრალოდ ამ ყველაფრის მოპოვება გაჭირდება, ხახნო? აი უთქვიათ, იცით რა დროს თბილისის არჩევნებია და კი ბატონო, აი აღარ მივიღე მონაწილეობა თბილისის მერობის არჩევნებში და ხო გამოვედი და ჩავატარე ბრიფინგი და პრესკონფერენცია, თქვი, ერთი თქვენი ასე და ისე წავედი ახლა მე, უნდა დავწე კარავი მიხეილ სააკაშვილი ციხესთან არანდა არჩევნები, ვის გავახარებთ? ეს არის ბიძინა ივანიშვილის ოცნება, ანუ ჩამოყალიბდეთ უნდა, ჩემო მეგობრებო. ჩვენ თითოეულ ჩვენგანს რაც შეგვეძლო და რაც შეგვიძლია ვაკეთებთ. ოჯახის წევრებით ვართ ყველანი ხო ამ ბრძოლაში ჩართულები. მაგრამ არაფერი ისე ტკინეული არ არის. როდესაც თითქოს ნაციონალური მოძრაობის ვითომ ხარდაჭერი დეუბნება, რომ რას აკეთებ იმისათვის, რომ მიხეილ სააკაშვილი ციხიდან დაიხსნა. ტკინეულია, შეურაცხყოფელია და დამამცირებელია. პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ 30 ოქტომბერი ან გარდატეხავს ამ ქვეყნის განვითარების ჩარხს წაღმა, რომის ტრიალებდეს ასე და არა უკუღმა, ან უთხრათ სიმართლე ერთმანეთს, ხახნო? ლუკაშენკოს ბელორუსიის ქცევად ბევრი არაფერი არ გვიკლია და გამოდიოდ ზოგისთაობთ, რომ ერთობა დგება, ვერც ვინატრებდით იმდენად განსხვავებული ადამიანები გავერთიანდით. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ყველანი ერთნაირები ვიყოთ, ერთი მიზანი და ამოცანა გვაქვს, რომ პოლიტიკური დევნა შეჩერდეს, პოლიტიკური პატიმრები არ ყავდეს, მით უფრო მიხეილ სააკაშვილი ქვეყნის მესამე პრეზიდენტი ციხეში არიჯდეს და იყოს უკანასკნელი პოლიტიკური პატიმარი და ამის გარშემო ჩვენ ყველანი გავერთიანდით. მაგრამ ერთმანეთს ნუ მოვთხოვთ, ნუ სხვა ოპოზიციურ პარტიის წარმომადგენლებს, რომ ისე ილაპარაკე, ისე იაზროვნე, ისეთი რიტორიკა ქონდეს, როგორც ნაციონალური მოძრაობის ამორჩევასა და მხარდაჭერას. არა, ეს ასე არ იქნება და არც მინდა რომ იყოს და არც მალავ. მრავალფეროვანი ქვეყანა მინდა იყოს, სადაც პოლიტიკის კეთების შესაძლებლობა ყველას ექნება. მაშინ რა განსხვავება ბიძინა ივანიშვილის რეჟიმისგან? ამას ვებძვით, ხო? რა განსხვავებაა მაშინ? ჩვენ რა გვინდა, რომ ერთპარტიული მართველობა იყოს და ჩვენ ვიყოთ ხელისუფლებაში? სულ ნაციონალური მოძრაობა, სულ? არა, ჩემო კარგებო, ქვეყანა ასე ვერ გამვითარდება, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა იმდაგარი განვითარება, რომელიც ცივილიზებულ სამყაროშია, ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპულ დემოკრატიებშია. და ეს დემოკრატიები გულისხმობს თავისთავად, ხახნო? შემთხვევით ავსაუბრობ ცლად ამ საკითხთან დაკავშირებით. მრავალ ფერონებას და კოალიციურ მართველობას შევეგუოთ მეც, თქვენც და თითეული ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველი, რომ ამ ქვეყნის მომავალი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც რუსეთის ფედერაციის დიახა ჩასაფრებული მტერი წარმოდგენილი იმ სამხედროებით 40 კილომეტრშია დედაქალაქიდან, ბევრად უფრო სუსტი და მოწყვადი იქნება, როცა ჩვენ ვიქნებით ერთად გაერთიანებულები. გარდამავალ ეტაპზე ეს უნდა გაკეთდეს. უნდა გაკეთდეს აუცილებლად. ნაციონალურ მოძრაობამ ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ ჩვენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს. მაგრამ იყო რაც ვერ მოვასწარით და ვერ გავაკეთეთ. სასამართლოს რეფორმა ვერ განახორციელეთ, ვერ ჩავატარეთ. და იყვნენ მონამოსამართლეები და გადაიბარეს მონამოსამართლეები ქათუმა ოცნებამ, რომელმაც ბევრი თქვენგანი გაასამართლა. მეც თქვენი მონამორჩილი ვიდრე ვსაუბრობ ახლა ამიტომ ვუსვამ ხაზს და მიხეილ სააკაშვილის. აი ეს უკანონოდ, ხო? ამიტომ ჩვენ თუ ეს ყველაფერი არ შევცვალეთ, ერთ წრეზე ვიტრიალებთ და ციყვი ბორბაში ვიქნებით. იმიტომ რომ ხვალ და ზეგ ვინ აღმოჩნდება ამ მარწუხების ქვეშ, ქართული უცნების არავინ არ ვიცით. და ძალა მხოლოდ არის ერთობაში. ან ჩვენ ლოზუნგის სახით უბრალოდ ვისაუბროთ, რომ ძალა ერთობაშია, მრავალფეროვნება, რამაგარი რაღაცა, პლურალიზმი რა შესანიშნავია, ან ჩვენ გულისხმობთ და მიხარია, რომ ნაციონალურ მოძრაობამ ყველა, მათ შორის მიხეილ სააკაშვილმა, რა თქმა უნდა, არაერთ მის მიერ გავრცელებულ განცხადებაში თქვა, რომ ამ ქვეყნის მომავალი არის ხახლო ერთობაში. არასებობს, ვერ ასოდეს პირდაპირ გეუბნებით, მე ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავმჯდომარე
არ გათხოვლებდა გეუბნებით. ერთ პარტიულად ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ვერ მოვა. განორიცხული არის. არ შეიძლება ეს და არ მოხდება, იმიტომ რომ საზოგადოება არის შეცვლილი, ხახლო ჭირდება მრავალფეროვნება და კოალიციური მართლობა, კამათი, დავი, დარაბა, სადაც დაიბადება სწორი გადაწყვეტილებები ამ პროცესში. ეს არის და ეს ისეთ თქმაც ახლა მინდოდა ამ თვალსაზრისით. და მე მინდა გაგამხნევოთ და ამასთან ერთად მადლობა გითხრათ პირველ რიგში იმისათვის, რომ არსებობთ. თქვენ ხართ დიახაც საფუძველი ოპტიმიზმის. თქვენ ხართ წყარო ენერგიის. თქვენ ხართ წყარო მოტივაციის და ენთუზიაზმის. რომ არა თქვენ ძვირფასი საზოგადოება, ეს სახელმწიფო უკვე ჩალით მთლიანად დაფარული და დახურული იქნებოდა. მაგრამ ჩვენ არ მივეცით ბიძინა ივანიშვილს, როგორც ოლიგარქს გაუდაბნოების შესაძლებლობა პოლიტიკური ოპოზიციური ველისა. და ეს ვინ გააკეთა, ხახლო? თქვენ გააკეთეთ. მე ჩემს მეგობარ პოლიტიკური ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარეებს, რომლებმაც პარტიები დააფუძნეს რამდენიმე წლის წინ, ზოგმა შარშან წინ, ძალიან მეგობრულად ბევრჯერ მითხავს და მათი მხრიდან თანხმობა მიმიღია. ჩვენ ნაციონალური მოძრაობა, როგორც პარტია, რომ გავენადგურებიეთ ბიძინა ივანიშვილს წლების წინ, 2015-2016, რასთანაც ახლოს იყო, 2014 განსაკუთრებით. აი თუ როდესმე გაუდაბნოებოდა ველი და უდაბნოდ იქცეოდა უბრალოდ მაშინ. და ვერც ერთი მერე შემდეგ დაარსებული პოლიტიკური ოპოზიციური პარტია ვერ აღმოცენდებოდა ამ გაუდაბნოებულ ველზე, ხომ მართალია? ამიტომ ამას ის ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარეების და წევრებიც ხედავენ. აი შარშან და შარშანწირო დააფუძნეს პარტიები და არჩევნებში მონაწილეობა რომ მიიღეს. არა თუ ვერ შექმნიდნენ, ნაბიჯსაც ვერ გადადგამდნენ, რომ ეთქვათ, რომ იცით რა, მოდით პოლიტიკური პარტია უნდა დავაფუძოთ. იქნებოდა მხოლოდ ხელდასმული ბიძინა ივანიშვილის მიერ. ეს გააკეთეთ თქვენ. თქვენ დიდი ფუნდამენტი უკვე სახელმწიფოებრივი განვითარების ჩაასხით. ახლა უნდა დავაშენოთ ამას შემდეგი სართულები, შემდეგი ეტაპები გვჭირდება განვითარების. და მე პირადად და ჯერა უმრავლესობის თქვენგანის ამ ყველაფერს, ამ განვითარებას ხედავს მრავალფეროვნებაში და არა ერთ ფერში. მრავალფეროვნებაში, რომელიც დადგება, ეხა ბათუმში რატომ მოვიგეთ პირველი ტური? ბათუმში რატო იყო იმდენი ადამიანი? გასაგებია, რომ ნაციონალური მოძრაობა ვართ ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია. მაგრამ შედეგობრივად რატო? იმით უპრეცედენტო ერთობა შეიკრა იქ. გიორგი კირთაძემ წარმოუდგენელი რამე გააკეთა იქ მეგობრებთან ერთად. მომცრო პარტიებს შესთავაზა თანამშრომლობა და მათაც ეს თანამშრომლობა შესთავაზეს გიორგი კითაძეს და ასე მოხდა სხვაგანაც, რუსთავშიც, თბილისშიც რამდენიმე დღის წინ. ვერ ვცნობ პირდაპირ გეუბნებით ორ თვე ნახევრის განმავლობაში კამპანიას ვაწარმოებ თბილისში როგორც მერობის კანდიდატი და 20 ოქტომბრის შემდეგ, მას შემდეგ რაც მოულოდნელად ბევრისთვის ჩვენ გავერთიანდით განსხვავებული ოპოზიციური პარტიები, უნდა ნახოთ თბილისელები სხვადასხვა უბნებში რამდენად მოტივირებულები არიან და რამდენად რწმენით ანთებულები არიან. ესე იგი ეს დაკვეთა ყოფილა. ყოფილა ეს დაკვეთა, საზოგადოების დაკვეთა, ჩვენ თვალი უბრალოდ ამ რეალობას გაუსწორეთ. ამიტომ არ ვიცი ეხა ესმის ალბათ მიხეილ სააკაშვილის ახლა ჩვენი საუბარი, მინდა მას არა ტელევიზიით ყველა ვარიანტში გვადენებს თვალყურს, მხნეობა უსურვო, ჯანმრთელობა უსურვო და მალე გათავისუფლება უსურვო, რაც დიდწილად ჩვენზე იქნება დამოკიდებული. მაგრამ თუ კი ვიწუწუნებთ, მაგრამ თუ კი ვაივიშ მიყვებით, ასე საქმე არ გამოვა. დიდი მადლობა და მინდა აი მართლა ქედი მოვიხარო თქვენს წინაშე და აი როგორც შვილი მამას და დედას და თანატოლებს და დაძმებს უხდის ხოლმე მადლობას, აი ესე მოგიფერო და ასე გადაგიხადოთ. მადლობა იმისათვის, რომ არსებობთ. დიდი მადლობა, კოცნით.